Gegutis Zichesi, und doch hut es Rispat im Marigigapart in Anzemokles, Mokdarische Sache, Bojas, Dilitats Nobes. Kadas Rissachoble Biambo Bendrom Gushin Saramos, Incident am der Ramde, Nimesat, Tadrek, Gigasesaubren, Arnstum, Rois, Atwismas, Arabitari Jan Tobis, Problema Darts, Winmestan, Konflikt, Ikonia. Kadas Rills, der Diswersit, Patimari Ramit, Tauschi, Chinese Liri, Chart, Meshede, Gadgardaitola. Sachelach Rubis, Dats, Esabuleba, Ukomoina, Hulesaka, Hodam, Solis, Apparatis, Armomat, Genleba. Matigans hat der Bitgardes Solabis, Droha, Missamis, და 25 წუთია. ბატიმარს თავზე ძლიერი დაზიანებები აქვს მიყენებული. გარდაცვალების ზუსტ მიზეზებს კი ექსპერტიზა დაადგენს. სამართალ დამცავების საქმეს განზრახ მკვლელობის მუხლით იძიებენ. შეგახსენებთ, რომ გიგა ფარტენაძე პროფესიონალი მოჭიდავე იყო იგი. ყაჩაღობის ბრალდებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან ფიზიკური დაპირისპირების გამო 2011 წელს დააპატიმრეს და 16 წელი მიუსაჯეს. Gushin Gauksin Gauksaunet Xaunin Peredachi Sahita, Malova Tarekaro, Telsiha Glotsautanu, Titanu, Masmin Zavodai Kats Horbsta, Tait has did it American Drop, Rosetta Rashe, the Chamokit Heta, Iramokta, Arawinaritis, Tumsam Boven Roham, and Biaparas Chinese chart as Imraval Informatio Saldeva Magra. Romelia Story Chair, Sanam Susti, and Documental and Raima Informatio, never with me. მე ვერ ძველ მთავრობაში ვერც ახალში ვერ უნახეს სამართალი. ყაჩაღები გამოუშვეს, ნარკომანები გამოუშვეს, ბარიგები ყველა გამოუშვეს, ჩემმა შვილმა თურქები გალახა, მიცეს 15 წელი და 6 თვე. ხო და მოკლეს ციხეში, ის მისით არ მოკვდებოდა, მას ვერ მოერეოდნენ. სიტყვენ დაპირისპირება ამ შავდებულებს შორის, თანანთა ცხოვრებაკაში, როგორც პირველად ინფორმაცია რაც გაგვაჩნია, რომელიც გადაიზარდა შემდგომ ფიზიკურ დაპირისპირებაში და გარკვეული დაზიანებები აქვს მიყენებული გარდაცვლილ შავდებულს ერთად სახლთან თავის არეში. დაავადებითი სისხლმაშორთები აღინიშნებოდა, რომელიც სამედიცინო დოკუმენტაციით ამ ეტაპზე იყო. დაიწყო გამოძიება და ძალიან მნიშვნელოვანია ექსპერტი რა დასკვნას დადეთ. Ну, сейчас он говорит, что там, а что-то как-то там, окей, хоть.